რა ხდება რუსთავის მე-16 საპყრობილესთან ციხის მიმდებარე ტერიტორიაზე პატიმართა ოჯახის წევრები მას შემდეგ შეიკრიბნენ, რაც მსჯავრდებულებმა თავიანთ ახლობლებს დაურეკეს და შეატყობინეს, რომ მათზე ზეწოლა ხორცილდებოდა. როგორც ადვოკატი ნათია სირაძე მეცხრე არხთან საუბრისას აცხადებს, პატიმრებზე კვლავ მიმდინარეობს ფსიქოლოგიური და ფიზიკური ზეწოლა. მსჯავრდებულების მდგომარეობის გარკვევა სახალხო დამცველის აპარატის სამი წარმომადგენელი 6 საათის განმავლობაში ცდილობდა. პრევენციისა და მონიტორინგის სამსახურის უფროსის ნათია იმნაძის თქმით, რუსთავის იზოლატორის 300-ზე მეტმა მსჯავრდებულმა სახალხო დამცველის აპარატს საჩივრით მიმართა. იმნაძის განცხადებით, სახალხო დამცველის აპარატი პატიმრებზე ზეწოლის ფაქტებს გამოიძიებს. გამოძიების შემდეგ შედეგები კი ორშაბათს იქნება ცნობილი. მათზე კვლავ მიმდინარეობს ფსიქოლოგიური, ფიზიკური ზეწოლა, მუქარა აქვს ადგილი პატიმრების მიმართ. და ტულუშის ლამაზი გამოსვლა და სიტყვები, რომ დაწესებულებებში ყველაფერი არის სიწყნარე და არის სიმშვიდე, სიწყნარე და სიმშვიდე მაშინაც ჩანდა და ეხლაც ანალოგიურად აქ გარეთ ხმაური არც მაშინ ჩანდა და არც ეხლა ჩანს. ამას მსვლელობა მიეცემა ოფიციალური ორშაბათს და უკვე ყველანაირი დეტალები ორშაბათ დილით გეცოდინებათ ყველას.